რამოდენიმე დღეში ამერიკამ მოაყენა გემი და დახურა ცა. ამერიკამ დაგვიხურა ცა. წერტილი დახურვის იყო თბილისი, ვოლგოგრადი, მოსკოვი. აი ამ სამკუთხედში ბუზი ვერ დაფრინავდა. უკრაინა მესამე წელია უკვე იბრძვის და ვერ მიაღწია იმას, რომ ცა დაუხურონ. ის კი არა, რომ ამერიკამ დაუხუროს და მიაყენოს თავისი ფლოტი და ზღვიდან დაეხმაროს, იმასაც კი ვერ მიაღწია დიპლომატიურად, რომ პოლონეთმა მაინც ის რაკეტები, რომელიც მოფრინავს დასავლეთისკენ და სადღაც ვლოლში ან იქ ახლომახლოს პოლონეთთან უნდა დაეცეს, ეს რაკეტები მაინც და ჩვენ 5 დღეში მოგვიყვანეს და დაგვიყენეს აქ ის უზარმაზარი გემი, რომელმაც მოსკოვამდე დაფარა ცა.